ახალი რუსული მოძრაობის შესახებ ნოდარ მელაძე საუბრობდა. Kronikis ekskluzivuri interviu Andrei Babitskistan, rusi jurnalisti Tbilisi Chechnetshi mimdinare procesebs ganikhilo. Shilokaukasis mklevari irtsmneba rom 19 oktober Chechnetshi mokhtari ambokheba Krims zvira daujdeba. Babitskis azrit Checheni khalkhi okhlo esmomolshi damoukidebulobaze pretenzies gamoatskhadebs. Mizezi Rusetis zaladoba da Medvedevis usvleli politikuri kursia. Babitskis mosazrevebi Kaukasiaze khelisuflobis mimart kritikulad ganzqobili reporteri da misi jurnalisturi tsarsuli nakhet. Tamta Sanikidzis reportaji. 19 octombrie sambohma sabolod dartsmula rom rusetma chechneti dakarga. Tsnobili rusi jurnalisti Andrei Babitski Tbilisi randomime dghit chamovide da kronikas ekskluzivuri interviu misa. Tslebia chtilo Kaukasiis problemas ikulevs. Parlamentze mitaneli shturmis shemdeg ambobs rom meore chechnuri omis mtavari damnashave Kremli chechnebistvis daushjelobis sindromad iktsa. Arasamartlianobis gantsda ki Groznos Moskovtan dghiti dghe atsileps. Ert სახელმწიფოში ცხოვრება მაშინ შეიძლება როცა მშვიდობა და სამართლიანობაა. Ჩეჩნეთში კი სამართალი მაშინ აღდგება როცა რუსეთს განსაჯელის კამზე დასვამენ და პასუხსაგებინებენ თითეული სამხედროს დაღვრილ სისხლზე. Ეს ისტორიაა, პრეტენზიების ისტორია. Თუმცა რუსეთს როგორც დამნაშავეს არავინ დაშჯის და არავინ გაასამართლებს, რადგან პასუხისმგებლობის პრობლემა კრემლს საერთოდ არ აინტერესებს. Ამიტომაც მისთვის ჩეჩნეთი დაკარგულია. Radio თავისუფლების რეპორტიორი, რეპორტაჟები ცხელი წარტილებიდან და ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილი ჟურნალისტი, ასე იცნობენ ბაბიცკის მსოფლიოში. Აშუქებდა მეორე ჩეჩნურ ომს და არის ერთადერთი ჟურნალისტი, რომელიც 1999 წელს ალყა შემორტყმულ გროზნოში დარჩა და მეამბოხე შამილ ბასაევისგან ინტერვიუ აიღო. Ჩავარდა ტყვედაც. Ქრონიკასთან ინტერვიუში ჩრდილო კავკასიურ მუდმივ ქაოსს რუსეთს აბრალებს. Ამბობს, რომ დაუსრულებელ კონფლიქტებს ორი მიზეზი აქვს. Tavari შეცდომა ძალადობა ჩეჩნურ ომამდე რუსეთი ანადგურებდა ყველაფერს ამბოხებულ ეგრეთ წოდებულ ტყიზმებსაც დღეს ასეთი ტოტალური ძალადობა აღარ შეიძლება საჭიროა ლიმიტის დაწესება რადგან საბჭოთა რეპრესიების და ტოტალიტარული ეპოქის ტრადიციების განმეორება უგუნურება იქნება ამიტომ მოსკოვი ირჩევს ახალ მეთოდს ძალადობის გაიდეალებას ანუ გზას რომელიც ჯიჰადიზმის წინააღმდეგობის იდეოლოგიას გამარჯვებას ვერ მოუტანს რუსეთის მეორე შეცდომად ბაბიცკი უცვლელ პოლიტიკურ კურსს ასახელებს. მოსკოვი თანამედროვე პოლიტიკურ ტექნოლოგიებს არ იყენებს, რაც რადიკალიზმს კიდევ უფრო ზრდის. Kremli წლებია კლანურ სისტემებს იყენებს, რათა ლოიალობა მოიპოვოს და მათ საქმიანობაში არ ერევა. Რუსეთი ყველაფერს აკეთებს, რათა ადგილობრივ მკვიდრს საერთო მოქალაქეობრივი პოზიცია არ გაუჩინოს. Არადა ადგილზე მოქმედებს შეუძლიათ იყვნენ უფრო დანაწევრებულები. Იქ რომ შესაბამისი პოლიტიკური სივრცე არსებობდეს, მათ შეეძლებოდათ საკუთარი იდეების ფორმულირება. Ისინი გაფართოვდებოდნენ საკუთარ საზღვრებში, გაძლიერდებოდნენ და რადიკალებზე მეტი იქნებოდნენ. Ამისთვის საჭიროა პოლიტიკური ნება და სამოქალაქო ინსტიტუტების განვითარება, რაც სამწუხაროდ არ არსებობს. Kaukasiuri omis saptghes jer ver khedavs, tumtsa pikrobs rom rusetis chtilo kaukasiurma politikam shesadzloa male krakhi ganitsados. Zaladobas Kaukasiashi bevri aghara idealebs, iaraghs intellektualuri midgomatsvlis. Население во многом воспринимает ხალხი იღებს ჯგუფს, რომელიც დარტყმას აყენებს არასამართლიან ხელისუფლებას, კლანურ სისტემას და კორუფციას. დაჯგუფების ზოგიერთი წევრი მიდის შორს ტყეებში და იქიდან იბრძვიან იდეებისთვის, მაგრამ მთავარია, რომ ნაწილი მზად არის საკუთარ იდეას ინტელექტუალურად დაუჭიროს მხარი და ამ ფორმით იბრძოლოს. Ჩრდილო კავკასიაში სიტუაციის შეცვლას ჯერ არ ელოდება. Ამბობს, რომ რუსეთის მოძველებული საბჭოური პოლიტიკის გამო ჩრდილო კავკასიურ მშვიდობაზე ფიქრი ნაადრევია.